უკვე მესამე წელია 2009 წლის 15 ივნისს მშვიდობიან აქციაში მონაწილეები დემონსტრაციის დარბევასა და პოლიციის მხრიდან ძალის გადამედებას აპროტესტებენ. მათი თქმით, 15 ივნისს მომხდარი ვანდალური ფაქტების გამო არ დასჯილა არავინ და ხელისუფლებისგან რეაგირება არ მოჰყოლია. აქციაზე არა მხოლოდ ადამიანთა უფლებები დაირღვა, არამედ ჟურნალისტების უფლებების და შეიზღუდა გამოხატვის თავისუფლება. აქციის მონაწილეებმა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დახმარებით ეს საქმე ევროპის ადამიანთა უფლებების სასამართლოში გაასაჩივრეს და უახლოეს მომავალში ელოდებიან საქმის განხილვის დაწყებას. Კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ხელისუფლებას გამოიძიოს აღნიშნული ფაქტები. ვინაიდან 2009 წლის 15 ივნისის გამოძიების ფაქტებისგან მოუწოდებს სახელმწიფო ხელისუფლებას არა მარტო არასამთავრობო სექტორი და სამოქალაქო საზოგადოება, არამედ ძალიან ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნებში ეს დღე მოხსენიებულია და აღნიშნულია, რომ სამწუხაროდ მას არ მოყვა ადეკვატური რეაგირება. ჩვენ ვაპროტესტებთ იმას, რომ 3 წლის განმავლობაში სახელმწიფოს მხრიდან, პროკურატურის მხრიდან არანაირი რეაგირება არ მოყოლია იქ მომხდარ ვანდალურ ფაქტს და ყველაზე რთული, ყველაზე ცუდი რაც არის, რომ დღესაც კი გრძელდება მშვიდობიანი აქციების დარბევა და რა თქმა უნდა, დღესაც იმყოფებიან ადმინისტრაციულ პატიმრობებით, ზუსტად იმ პირობებში, რა პირობებში ჩვენ იქ ვიყავით. ამდენი წელი გავიდა 15 ივნისის სამოსასტიკესი დარბევის შემდეგ და სამწუხაროდ დღემდე არც ერთ პირს არ უგია პასუხი შესაბამისად, რაც მათ ჩაიდინეს.